მადლობა, დავიწყობები სიგირიაში. სერჩემი მეორე ვიდეო, ავანებ უკვე აზიიდან. მომდევნო 7 დღე ვიქნები შრი-ლანკაზე. დავიწყოთ სულ პირველ დღიდან, რადგან გუშინზე ჩამოვედი და გაჩერებ ყველა მომენტს. წავედი. ჩამოვფრინდით კოლომბოში, რომელიც არის შრი-ლანკას დედაქალაქი. როგორც კი აეროპორტიდან გამოვედით, მაშინვე გავყევით ადგილობრივ ტრანსპორტს, ავტობუსს და ადგილობრივებთან ერთად ვიმგზავრეთ. გადავახურდავით თანხა. ეს არის შრი-ლანკური რუპია. და ქალაქში ჩასვლისთანავე გავყევით მატარებელს, რომელიც მიგვიყვანდა პირველ ლოკაციამდე, რომელიც იყო კენდი. მატარებლით მგზავრობა იყო ჩემი პირველი გამოცდილება, სადაც გავიცანი ადგილობრივები და ულამაზეს ხედებთან ერთად საოცარი დრო გავატარე. ისინი იყვნენ ძალიან სტუმართმოყვარეები, დაგვაპატიჟეს ადგილობრივ საკვებზე და ძალიან თბილად და ყურადღებიანად მოგვექცნენ. მათი ერთმანეთის მიმართ დამოკიდებულებაც ასეთი იყო. მატარებლის შემდეგ უკვე ტუკ-ტუკი გამოვიცვალეთ, რომ პირველ ლოკაციაზე მივსულიყავით, კენდიში უნდა გვენახა პირველი ბუდისტური სალოცავი. შრი-ლანკაში ტუკ-ტუკი ყველაზე გავრცელებული ადგილობრივი ტრანსპორტი არის და ძალიან კომფორტულია გადასაადგილებლად, განსაკუთრებით საცობების დროს. ძალიან ბევრი ტუკ-ტუკი შეგხვდებათ აქ და ტუკ-ტუკის მძღოლები შემოგთავაზებენ უამრავ ტურებს. ეს უკვე არის ბუდას კბილის ტაძარი, რომელიც არის შრი-ლანკაში ერთ-ერთი ყველაზე წმინდა ბუდისტური ტაძარი. შესვლისთანავე აუცილებლად მოგთხოვენ ფეხზე გახდას და თქვენი სხეულის ღია ნაწილების დაფარვას. ტაძრის გარშემო არის ეს ულამაზესი ტბა, კენდის ტბა, რომელთან საოცარი ხედები იშრება. კენდის შემდეგ უკვე წავედით სასტუმროში, რომელიც მდებარეობდა სიგირიაში და აქ გავჩერდით 2 ღამე. ეს არის სიგირიას სასტუმროდან ჩვენი ოთახის ხედები. ეს არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სასტუმრო, რაც კიდევ მე მინახავს, ულამაზესი ხედებით. ეს არის სიგირიას ქვა, რაც არის იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობა. დაახლოებით არის 10 საათი და გადავწყვიტეს, ლუკამ გადაწყვიტა, რომ სასტუმროს გარეთ გაგვესეირნა. მარკეტში გაგვევლო ცოტა და გზად შეგვაჩერეს და გვითხრეს, რომ ამ წამს ჩაი არ ასპილობ და საშიშია იქ გავლა, ამიტომ უკვე მოვბრუნდით და ძალიან მეშინია, ძაღლებისაც კი მეშინია და ეხლა სპილა რა. ჩვენი დღე სიგირიაზე და ეხლა ჩვენ მივდივართ, უნდა ვნახოთ სიგირიას ქვა. დილასიარული არ არის ოსაში გვითხრეს. ღამე თეთრი სპილო დადის და ამიტომ ღამე გავასვლა აქვე გრძალა და ეხლა უნდა ვიხილოთ დილის სიგირია როგორი იქნება. ეს არის სიგირიას კლდე, რომელსაც Lion Rock-საც უწოდებენ. მე-4 საუკუნეში აშენდა კლდის თავზე სასახლე და ყოველ დღე აქ ასასვლელად 1400 კიბის გავლა სჭირდებოდათ. კლდე დაახლოებით 200 მეტრი სიმაღლის არის და ასვლა და ჩამოსვლა 2 საათში მოახერხეთ. ბილეთის ფასი იყო $30. ასვლა საკმაოდ რთული იყო, მით უმეტეს სიცხეში ძალიან ცხელოდა, მაგრამ ამ ხედებისთვის ნამდვილად ღირდა. სიგირიას კლდეზე ასვლისას ყველგან შეგხვდებათ მაიმუნები. გარშემო ყველგან დახტიან, თამაშობენ, ძალიან საყვარლები არიან და არ არიან აგრესიულები. აქ ვცადე რომ მომეკრთამ ერთი მაიმუნი, მაგრამ არ გამომივიდა. ესენი თავიანთ პაწაწინაშვილებთან ერთად. სასახლის გარშემოც ულამაზესი ბაღებია, სადაც შეგიძლიათ რომ საოცარი სურათები გადაიღოთ. აქ უკვე სიგირიას ქალაქს განახებთ. ესე გამოიყურებოდა რესტორნები, კაფეები. შევედით ერთ უსაყვარლეს რესტორანში, რომელსაც ულამაზესი ხედი ჰქონდა. აქ ყოფნისას ვცდილობდი, რომ მაქსიმალურად დამემახსოვრებინა ეს მომენტი, რომ ჩემს გონებას არასდროს დავიწყებოდა ეს ხედები და ეს დღე. ეხლა ვიყავით რესტორანში და ოშტყვასიტყვი შრი-ლანკას კვების ფასებზეც არის რესტორანში მაღალი რევიუთი. ორმა ადამიანმა გადავიხადეთ დაახლოებით $10-მდე
რუპიაში არ ვიცი რამდენი იყო აღარ მახსოვს, მაგრამ რომ გადმოვიყვანეთ დაახლოებით 10 დოლარამდე გადავიხარეთ. მაიმუნების გარდა ასევე სპილოებსაც შეხვდებით სიგირიაში, შინაურ სპილოებს, რომლებიც მოყავთ და ათვინიერებენ. ასეთი იყო სიგირიაში გატარებული 2 დღე და გავეშურეთ ავტობუსით შემდეგ ლოკაციამდე, რომელიც იყო ელა. ელა არის პატარა მთიანი სოფელი, რომელიც არის ულამაზესი, გარშემო არის ყველგან ჩაის პლანტაციები. აქაც საოცარი სასტუმრო ავარჩიეთ, რომელიც პირდაპირ ელას გადაყურებდა. ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდის ამ ადგილის სანახავად და მთავარი რაც აქ უნდა ნახოთ, ეს არის 9 თაღიანი ხიდი, რომელსაც ახლა ხედავთ. ამ ხიდზე დღეში რამდენჯერმე გამოივლის ხოლმე მატარებელი და შეგიძლიათ საოცარი სურათები გადაიღოთ. ჩვენი სახლიდან ზუსტად 2 წუთი სჭირდებოდა აქ ჩასვლას, ამიტომ დილის 6 საათზე უკვე ჩავედით, სანამ ძალიან ბევრი ხალხი მოვიდოდა. ეს იყო ჩვენი სასტუმროს საოცარი საუზმე, უსაყვარლესი მასპინძელი ყავდა, რომელიც ძალიან თანმკვებოდა, რასაც ქვია. და ეს იყო წიგნი, სადაც შევავსეთ სტუმრების სია და ჩვენ ვიყავით პირველი ქართველები ამ სასტუმროში. ეხლა უნდა დავაგებოდო ტროპიკული ხილი, ფეხითებში. ნაწილი დავაგებოდე უკვე სიგირიაზე, მაგრამ აქ მაქვს რაღაც ახალი, რაც იქ არ გამისინჯავს. ეგ გამოიყურება ასე. ხალხს უყურებ ქერქია. შენიერი იყო. შემდეგი მანგო. ნუ მანგო ნაჭამი მაქვს, მაგრამ გითხრა რომ აქაური მანგო არ გეკნება გასაგებია, ესეთი გემრიელიო. აქ კიდე სხვანაირი არისო და ვნახოთ აბა. ნაური გემო აქ. შემდეგი საზამთრო. მშორებრივია. ეს ამ სახელი გავარკვეთ, ეს არის რამბუტანი. ეს არის გუავა, შემდეგი არის გუავა. დაუმწიფებელი ცხალი და ვაშლი რაღაც ეგეთი გემო აქვს. ეს არის პაპაია. პაპაია ძალიან გემრიელი, აი, შემდეგი არის ეს ხილი, ეს არის მარაკუია. ვაიმე. ლიმონი და პორტოხალი, რაღაც ციტრუსები ერთად გააერთიანო და თან უკრად უნდა იყოს ეგეთია. ანანასი. ისე ძალიან გემრიელი. და ბოლოს და რაღაც უფრო მეტად მწიფე არის აქ და კაკლებიანი. იგივე ბანანია რაც ჩვენთან იყო. მოკლედ, ეხლა ვტოვებთ უკვე ელას, ესეთი ლამაზი იყო აქაურობა. ხაპრულის მიდიოს აროგამბეიზე, დაახლოებით 3 საათი დაგჭირდება. ჩვენი სასტუმროს მძღოლი წაგვიყვანს ქალაქამდე, უახლოეს ქალაქამდე. და იქიდან უკვე გავყვებით აროგამბეიზე რამეს. სასტუმროს მეპატრონე წაგვიყვანა ქალაქამდე, საიდანაც გავყევით ტაქსს, რომელმაც წაგვიყვანა 25 დოლარად 2 ადამიანი, დაახლოებით 4 საათის გზაზე, 3-4 საათის გზაზე. ეს 4 საათიც ძალიან საინტერესო იყო, თან ბუნებას ვათვალიერებდით, ადგილობრივებით შეგვხვდნენ და როგორც იქნა ჩამოვედით ჩვენს სასტუმროში, რომელიც იყო უფრო მეტად პატარა სახლუკა, ვიდრე სასტუმრო, უსაყვარლესი ეზოთი. და აქ დაიწყო ჩემი სანაპიროს გამოცდილებაც აროგამბეიზე. სეზონიდან გამომდინარე წავიდით სამხრეთ სანაპიროზე, რადგან ამ პერიოდში იქ იყო კარგი ამინდები და ავარჩიეთ აროგამბეი, რადგან გვინდოდა გვესწავლა სერფინგი, ეს უფრო ტალღებიანი სანაპირო არის. ეხლა ვართ აროგამბეის სანაპიროზე, გამიძნეთ ულამაზესი, აქ ძალიან ტალღები. ხაბურგერ საჭმელად. ერთ რესტორანი ავარჩიეთ, მამას რესტორანი და იქ უნდა ჭამოთ და ნახოთ როგორ მოგვეწონება. ეს იყო ჩვენი საყვარელი რესტორანი, მამას რესტორანი, რომელშიც დავდიოდით ყოველ დღე, დავაგემოვნებდით ადგილობრივ კერძებს. კერძები იყო უგემრიელესი, ფასებიც ანალოგიურად როგორც სიგირიაში ვახსენე, დაახლოებით 10-12 დოლარი.
დილის საუზმე მქონა ხოლმე სასტუმროში, სადაც ვუკვეთავდით კერძებს და გვემზადებდნენ საოცრად გემრიელი გამოსდიოდათ აქაც, არ ვიცი. მე შემიყვარდა აქაურობა ასე საოცრად თუ ყველაფერი მეგემრიელებოდა სასწაულად. ძირითად ნაწილს ვატარებდით ხოლმე სანაპიროზე, სადაც ვირუჯებოდით, ვაგროვებდით ულამაზეს ნიჟარებს, აქ პატარა მაიმუნსაც მოვეფერე. აღამობით კი ვქირავდით ხოლმე სერფინგებს და ვსწავლობდით სერფინგს. ეს იყო საოცარი გამოცდილება ჩემს ცხოვრებაში, რაც კიდევ ვერ მიმიღია, მით უმეტეს სულ ახლა ხელს ვისწავლეთ სურვა და უკვე სერფინგის სწავლის მცდელობა ძალიან მაგარი გამოცდილება იყო. მზის ჩასვლაც ულამაზესი იყო სანაპიროზე. გამოდივართ საფარის ტურზე. შრი-ლანკაში ჩამოსვლა საფარის ტურის გარეშე ალბათ წარმოუდგენელია. ჩვენ წავედით კუმანეს პარკში, რომელიც იყო დაახლოებით 1 საათის გზავალზე ჩვენი სახლიდან, აროგამბეიდან და ტურში გადავიხადეთ $45 ერთ ადამიანზე. ტრანსფერით მოგვეკითხეს სასტუმროს მისამართზე და გავეშურეთ უკვე მთელი დღის ტურზე, სადაც უსაყვარლესი ცხოველები ვნახეთ, აქ ასევე შეგიძლიათ ლეოპარდის ნახვაც, თუმცა ძალიან უნდა გაგიმართლოთ, რომ ლეოპარდიც ნახოთ. ეხლა ვართ ჩვენს სასტუმროში. მე ძალიან მოხარშებული, იმიტომ რომ ერთი წამი წარმოვიდგინე, რომ აქ ვრჩებოდე და გავხდე ამ ხალხის ნაწილი. ვიდეო აქაურობაში ძალიან მოგვიდა. ეხლა ვისწავლე რაღაც სიტყვები. მადლობა არის მაგალითად სტუდი. ასევე საუზმეზე თუნდა თქვა ძალიან გემრიელი იყო, თქვა ეკა ჰარიმა რესაი. ხოდა გაწყო რაღაც სიტყვები ვისწავლე და ყოველდღე გამოვახლოვე სასტუმროდან, აქ ვუთხრა მათ და გავახარებ რომ სიყვარულები არიან, აი სულ ძალიან ბედნიერები, ძალიან საყვარლები არიან და სულ შემესალმებიან და ისე მელაპარაკებიან, რომ აი არ ვიცი. ეს არის ჩვენი ბოლო დღე შრი-ლანკაზე. დილას ძალიან ადრე წავავთ კოლომბოში. ძალიან გული მიჩუქდება, იმიტომ რომ საოცარი დიდი ღამე გავატარე შრი-ლანკაზე. ძალიან კარგი იყო. მოცებით სავსე მივდივარ აქედან, სუვენირებით სავსე, სიყვარულით, სიტყვოთი, ახალი თავგადასავლებით სავსე. ძალიან კარგი იყო.